მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები, ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც გვექნება და გვაქვს. Da, დღეს მინდა შემოგთავაზოთ ურთიერთობის ფარული მხარეები, გრძნობები, ემოციები, საითმიდი სიტუაცია. Modi tkvens tinoshe aris ai eseti taro Jane Austenis taro tsnobili mtserlis shemokmedebis mikhedvit shekmili dasta da chven me shemoktavazeb ekhla ai am taroze taros informatsias aset temaze urtiertobis pharuli mkhareebi გრძნობები, ემოციები, საითმიდი სიტუაცია. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ვნახოთ აბა, რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის აი ეს მშვენიერი დასტა. რა ინფორმაციას ინახავს? ურთიერთობის ფარული მხარეები. პირველი ვარიანტისთვის. Darchit, miguret, momisminet videos bolomde, sheidzloba es informatsia tkventvis iqos, vints miguret. Rogor khedavs urtiertobas, pirveli shekitva i aseti iqos. Rogor khedavs urtiertobas. Tkvens urtiertobas, rogor khedavs. Tkveni kmaqopileba chans, sisavse chans grdznobebis. Da shinagani sulieri zeimi vnakhot ak chartulia mentaluri mkhare adamianebis tsqvilis mentaluri mkhare orianis tasebi ar arz didi khnis daqebuli es urtiertoba es ari akhali daqebuli urtiertoba akhali gatsnoba რომელსაც მშვენიერი დასაწყისი აქვს, მინდა გითხრათ. მშვენიერი მოგწონთ ერთმანეთი, მოგწონთ ერთმანეთის აზრები, ფიზიკურადაც მოგწონთ ერთმანეთი. ვნახოთ და აი ეს იწვევს თქვენს შინაგან აღფრთოვანებას, რაღაცნაირად, რომელსაც ვერ ფარავთ. ვნახოთ აბა. მისი გრძნობები. Misi grznobebi am etapze, chans misi grznobebi ai priat ძალიან ძლიერი grznobebi მოწონება ai ყველანაირად ფორტუნა რაც ვსავარე ფორტუნა თქვენს მხარეს არის ეს თითქოს მოიაზრება რომ თქვენი ბედია ხედავთ რა ულამაზესი არკანია მოვიდა ათიანის თასების და ამასთან ერთად ფორტუნა ბედის ბორბალი ეს თქვენი ბედია ეს პიროვნება. Აბა ვნახოთ ურთიერთობის ფარული მხარეები. ურთიერთობის ფარული მხარეები. Სამიანი თასები. Ურთიერთობის ფარული მხარეები, როგორც აღნიშნე, ეს არის ძალიან უმაღლესი ურთიერთობა მენტალურ დონეზე, ინტელექტუალურ დონეზე, გესმით? Და აქ არ ჩანს რაღაცა ესეთი ფიზიკური ტოლვა. Ირვერიქ შეიძლება ზოგიერთი წყვილები მაგათად წინაპლანზე აყენებენ სექსი, ინტიმი და ასე შემდეგ, მაგრამ აქ აი ეს შეხვედრა არის ინტელექტუალურ დონეზე. Ჯერ ინტელექტი და შემდეგ სხვა რამე, აი ამ წყვილისთვის აი ესია პრიორიტეტულად. Აი ნახეთ სამიანი თასები, ორიანი თასები, ათიანი თასები. Ინტელექტი ზელფს ამ ურთიერთობაში. Გრძნობები, ემოციები ვნახოთ აბა მაწვილის. მაწვილის გრძნობები, ეს არის ერთი წამით. მაწვილის გრძნობები თქვენს მიმართ არის მაწვილის გრძნობები ძალიან ძლიერი, ძალიან საინტერესო. Da, ის გაგვირდებათ როგორც აი თქვენ მისთვის ხართ რაღაცა ესეთი მოსაფერებელი თოჯინასავით, რაღაცა გეფოფინებად, რაღაცნაირად გეფერებად. Მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი.
o șuntrușe am etapse, ese chans, emoțiebi, emoțiebi, abavna hot, otrianis hmlebi amovita, akragața și e sacme, șuntruit mesame pirovneba arceaertos, mesame pirovneba, mesame calbatoni savaraudot, romelit sotaricos, am grubs, am tkens urtiertobas, magram sedat zlieria grznobebi, ik vera peri ver moereva. Ეს გახსოვდეთ. Საითმიდის სიტუაცია, ნახოთ აბა, საითმიდის სიტუაცია. საითმიდის სიტუაცია ჩემო კარგებო. Ეს არის შვიდიანის თასები. Ოცნებებში ხართ თქვენ, ოცნებებში რომ აი ასე ვიქნებით, ასე ვიქნებით და ასე ვიქნებით, ასე დავიწერთ ჯვარს, ასე მოვაწერთ ხელს და ასე შემდეგ. Არ გინდათ ეს ოცნებები, აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა რეალურად სინამდვილეში თქვენი ერთად ყოფნის. Აი ნახეთ ბედნიერების მოლოდინში. Ეს ხართ თქვენ. Ბედნიერების მოლოდინი, ცხრიანი თასები. Მე მგონი ხედავთ რომ აი აწითლებულია პირდაპირ აი თქვენი Arganebi shekhedet. Erti aes kvertkhebi amovida, kvertkhebi da es samiani, samis kvertkhebi amovida. Kvertkhebis sami es aris molodinis rejimi. Da minda gachvenot ekhlave. Avzeva mobilurs da gachvenebt. Ai nahet, აწითლებულია თქვენი პირველი ვარიანტისთვის. Სულ თასები, სულ გულები, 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 გრძნობები, რომანტიკული შეხვედრები. Აი ესე გამოიყურება პირველი ვარიანტისთვის. Და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Ურთიერთობის ფარული მხარეები, გრძნობები, ემოციები, საითმიდის სიტუაცია. Და მოდით ვნახოთ 2022 წელში. 2022 წელს როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის აი ეს დასტა თქვენს წყვილს, თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? Აბა ნახოთ. Ვაუ, ამოვიდა მზე. Აი ჩემო კარგებო, ნახეთ. თქვენი მონდომება ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის გამოიღებს შედეგს. Da, მზე რომელიც არის ყველაფრის მანათობელი და ყველაფრის როი თქვენ ენერგია, საწყისი. საწყისი ცეცხლოვანი ენერგია, გამანათებელი და არ ვიცი მზის გარეშე არაფერი არ იქნებოდა ალბათ ცოცხალი არსება. Მზე როგორც მამოძრავებელი ენერგია და აი ცხრიანი გვერდხები აქ ჩანს უზარმაზარი ენერგია, რომელიც ეხმარება ამ თქვენს ურთიერთობაში, შენარჩუნებაში. Da, განვითარე ბაში. Და ვნახოთ აბა საბოლოოდ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. Აი, მე რასასწაულია მართო. დაოჯახების პერსპექტივა. Ესე იგი, აი, არ ვიცი, პირდაპირ ზღაპრული, ზღაპრული არკანები ამოვიდა, აი ზღაპრული. Vigața, vigața, oriata osta orțelși, ai asprocentiani, ojahte, bate pedinierte, pa, asprocentiani, mi-a seti, sul, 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 gulebida, sul, seti, nahet, șehetet, mic argata, cehic argata, urie, es, dasta, șenirul, argat, esero. Mi se pare că am două tarari, martla am ovida, a ieseti, arcanebi, pirveli varianti, vis. Eha, vize da se rezonir, deba is mihteba. Mihteba, tviton, vize da se sau prop. Es iseti specificul informații am ovida. Es elaze a rezonir debo da. Es iseti ertmanice, mic obili, ceaci ui se bura, tragați iseti și nasiani. Da, bevri, picrepsro. Ხელოვნურად დავაწყე ეს არგანები. Ისეთი არგანები ამოვიდა. Ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია. Ეს არის მთელი პროგრამა.
programat წარმოგვიდგინა ჩვენ am დასტამ ეხლა კონკრეტული ადამიანებისთვის რომ am პროგრამამ უნდა იმუშაოს მათი მომავლის აი ესეთი ბედნიერად წარმართვისთვის ეხლა მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ჯეინ ოსტინის ტაროს ურთიერთობის ფარული მხარეები აბა ვნახოთ ურთიერთობის ფარული მხარეები თითქოს ურთიერთობა რაღაცა წარსულში ჩანს, თითქოს დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. რაღაცა გულის წყეტა ჩანს. თქვენ გონიათ რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა, მაგრამ არა შემოკარგომ ეს ურთიერთობა გრძელდება ისევ არ არის ეს დამთავრებული. აბა ვნახოთ ფარული გრძნობები. ფარული გრძნობები, რომელიც ეს რა არის? ეს არის სამიანის ხმლები. Samianis chmlebi, titkos, ragatsis dasasruli, es sikvarulis dasasruli. Modit vnakhot am urtiertobis ganakhleba, ragatsa reanimatsia, aba vnakhot tu gav tu aris shesadzlebili da tu gav shansi. Shansi, rato vqart tkvens aset ragatsnairat ganatsqenebuli da ai gverdze, gverdit iqurebit da sait iqurebit zainteresoa. Sait iqurebit, sheleba aketken moiazrebodes tkveni beti, aba vnakhot es kide tsarsuli iqos. Aba vnakhot. Ai da aset aris. Tkven saitats iqurebit, ai sait iqurebit naget. Khedavt mengoni, kho? Ertmanets uqureben es kalbatoni da ეს მამაკაცი, აი აქეთ იყურებით თქვენ და რაც შეეხება აი ამას, ეს საერთოდ აღარ გაინტერესებთ. ეს არის წარსული და აი ეს არის თქვენი მომავალი. Მოდით ვნახოთ აი ამ ვაჟის გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ ვაჟის გრძნობები თქვენს მიმართ. Ბედნიერი ინფორმაცია, მოდით გადავირი. Რა კარგი ინფორმაციები მოდის. Ეს არის ღვთის მადლი. Ეს არის ბედი, რომელიც ღვთის საჩუქარია თქვენთვის. ღვთის საჩუქარი შეიძლება ითქვას. Აი, ვიზედაც ეს რეზონირდება რა ბედნიერია. Და ვნახოთ აბა, საით მიდის სიტუაცია. სიტუაცია მიდის, ეს არის დაოჯახებისკენ, ეს არის ოჯახის ქალბატონი. Sait midi situația. Sait midi situația, da, nahet saitat midi, salvat cantiton mihutebit. Situația, bam nahot sait midi, ehla. Perspectiva am tsvilis da ojahebis. Perspectiva. Ogundat aricharot. Am sicharim arga apucost cu niurti ertobam. Aricharot. Aricharot, ragața sicharot. Aba vnachot, ეს სიჩქარე ხომ მშვიდობიანად გამოგადგებათ თქვენ. Აქ ჩანს სურვილი ამ მამაკაცის, სურვილი. Თქვენთან, აი როი თქვენ, ინტიმური ურთიერთობის სურვილი აქვს ამ მამაკაც ძალიან დიდი. Შეიძლება ამ ურთიერთობამ გააფუჭოს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ამიტომ არ იჩქაროთ. Თქვენ მაინც შეიკავეთ თავი უგაცრავად ასე თემაზე, რომ იწევს ლაპარაკი. Იმიტომ რომ რაღაც აი აქ ისე გამოშთა შემაფერხებელი, აი ეს სიჩქარე. Გესმით, ის თუ იმპულსორია, მაშინ თქვენ შეიკავეთ თავი. Თუ გინდათ რომ მოხდეს ეს ამბავი. Და აი ნახეთ, აქ ჩანს ორივეს სისავსე, ენერგიებით სისავსე, ორივეს ლტოლვა. Ну, რაღაცა სასაული, მე რა ვიცი, თქვენ რა გაგაჩერებთ აწი. Era gagacherit, ar vitsi da modit aba bolos dausvat eseti shekitva am urtiertobis daojakheba minda me rom daojakhebas mivaghtsiot kho aba vnakhot daojakheba modit kargit mashin ak shevikavebtavs imito rom shvenieri kargi informatsia da ai es ki ar momezona tkveni achkareba ბოლომდე მიგიყვანოთ, კარგი იქნებოდა ეს ამბავი. Აი როგორიც გამოჩნდა, ნახეთ. აი ჩანდა ასეთი სიტუაცია. Აი ესეთი.
აი ნახეთ და ამ დროს ამოდის აი ესეთი ლტოლვა სადღაც მიქრი ხართ ორივე და ძალიან დიდი ენერგიები აი ორივეს ენერგიები ჩანს რაღაცა სასწაული დიდი აი ეს არის ტუზის კვერთხები კვერთხის ტუზი ხო ნუ აქ აშკარად ჩანს რაღაცა ფიზიკური ლტოლვა და აი როგორ გაგრძელდება აი ეს ფიზიკური ლტოლვა საით გადაჭრის ამ საქმეს აი ეს უკვე სხვა თემა და ამიტომ ეხლა ნუ მომთხოვთ ამას იმიტომ რომ ეს უკვე პერსონალური გაშლის თემა გესმით ხო და ჩვენ კიდევ საუბრობთ ასეთ თემაზე ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე ორი ვარიანტი ის ურთიერთობის ფაროლი მხარეები გრძნობები ემოციები საით მიდის სიტუაცია მიდის ძალიან კარგად ვთქვით ჩვენ თვითონ ძალიან ხშირად ვაფუჭებთ ხოლმე რაღაცეებს სიტუაციებს და აი ეს არის ზუსტად რომ სიბრძნე გვაკლია და წინდახედულობა მეორე ვარიანტი მინდა გითხრათ ძალიან კარგად მიდის ყველაფერი და აი აქ დიდი სიბრძნე უნდა გამოიჩინოთ თუ ანალოგიური სიტუაცია თქვენთან მიმართებაში ხდება ანუ თუ რეზონირდა ეს რაც ვთქვი მაშინ ისიც გაითვალისწინეთ რა შეიძლება მოხდეს ხო და ამიტომ ფრთხილად იყავით აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი კვენტვის გაიშალა ჯეინ ოსტინის დასთა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ურთიერთობის ფარული მხარეები, გრძნობები, ემოციები, საით მიდის სიტუაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. და ლაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც შემკითხველისთვის. იმიტომ რომ შეკითხვით თქვენს მაგივრად შეკითხვებს ვსვალდიმ მე. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, რომ მან უკეთესად იმუშაოს და სულ უფრო და უფრო უკეთესად იმუშაოს ყოველ ჯერზე. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციოდ, რომ უფრო საინტერესო ვიდეოები და საჯარო გაშლები მოგაწოდოთ. და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი ეს მადლიერება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალი ახალი წელი ყოფილიყოს თქვენი გაბედნიერების და სურვილების ასრულების წელი. მომავალ შეხვედრამდე. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის მოცემული და წერია იქ ინფორმაცია ყველაფერზე. შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ, გამესაუბროთ პირადად და გაიგოთ უფრო დაზრულებით, რაც გაინტერესებთ. მომავალ შეხვედრამდე.